ამათ უნდათ როგორი სისტემა და როგორი მასწავლებელი უნდათ, იცით? Ერთი რო ყავდა საქართველოსში, რო გამოჩნდა ეს ლადო აფხაზავ. ო, ესეთი, აი ესეთი მასა, აი როგორ ხო როგორ გაკვეთილებს უატარებდა, აი განა. კი, კი, ერთი წა. ოლე, ოლე, გული, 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 დანსანსა. ეხლა გავაერთიანოთ ოღონდ ძალიან ჩქარა. Now we do it very quickly. One. აი ესეთი გაკვეცილები უნდა ჩაატარო სამად რა და ეს აი ესეთი სისტემა უნდა თამათ და როგორ უყვარდათ ბავშვებს ეხა ბავშვებს რა თქმა უნდა თუ არ მოთხოვ იქა სწავლას და რამსარამსას უამღერებ და იქ რაღაცა გაართობდა სულელივით ესე იგი იმას ფეხბურთს ათამაშებდა ბიჭო მასწავლებელი სხვა დატვირთვა ჰქონდა საქართველოში მასწავლებლის უნდა გეშინოდეს გიყვარდეს, რიდის კონდეს. მე მაგალითად ახლა სკოლაში მასწავლებელი რომ ყავდა, ასე მეგონა, ეს აი ტუალეტში არ გადიოდა. ისეთი ის იყო, იმიტომ რომ ეს მეგონა არ ამქვეყნიური არსება. რაღაცა დღეს მასწავლებელი ბოდიში ზღვარი იმას, რა ქვია, ზღვარი წაიშალა ყველაფერი. მასწავლებელი არის ყველაზე დამცირებული დღეს. მასწავლებლის უფროსი არის ეს დირექტორი, დირექტორის მოადგილე, ის მანდატურების უფროსი და ერთი შენიშნა რომ მისცეს იმან რა ქვია ბავშვმა საცოდავი ერთი აი რამდენიმე პედაგოგი როგორ გააფუჭეს ესე იგი ამ ბავშვები გამოიყვანდნენ მოთმინებიდან ამ მასწავლებლის გაგდება რომ უნდა გამოიყვანდნენ მოთმინებიდან ერთმა ესე გააკეთა რა მე მქონდა ეგეთი кейსი შეაგინა ბავშვმა იმას ამან ეხა ვერ მოითმინა და ყური აუწია გადაუღეს ამას და მე გააგდე სკოლა შენ არ ქონდა უფლებაო ყური აგეწია აი ესეთი სისტემა უნდა თამა შექმნა გესმის უზრდელი თაობის, გაუნათლებელი თაობის, რომ საქართველოს და მე მაინტერესებს ერთი აი ნიშნებს რომ აუქმებს. სკოლაში თუ განათლება არ მიიღო, უნივერსიტეტში ხო არ არის სწავლა, განათლებაშიც არ არის, რა ქვია, ამ სკოლაში. აბა რა თაობა უნდა გააშენო საქართველოს? უციგნური თაობა აშენებს საქართველოს.